Beni neden buraya getirdin? ბურაკ, აქ რატომ მომიყვანე? გეყოფა უმციკლოს როლის თამაში ასლი. Ne demek bu Burak? ეს ყველაფერი რას ნიშნავს, ბურაკ? შენი ტყუილი დღეს დამთავრდება. Ne yalanı? რომელი ტყუილი? შენ მე მომატყუე. Burak, ბურაკ, ben sana hiç მე yalan არასდროს მომიტყუები ხარ. იმ ქალს როგორ შეეკარი ასლი, როგორ ითამაშე ჩემს გრძნობებზე? ვინ ქალს? თვალებში მიყურებ და მატყუებ. Burak hangi ბურაკ, ვის გულისხმობ? Açık açık პირდაპირ მითხარი. ვალკანის დედას, ბაშაკს. ახლა ხვდები? როგორ შეეკარი იმ გველს და რატომ გამასულელეთ? Bana nasıl bir iftira არ ვიცი რას გულისხმობ. Biri bizi ayırmak, ვიღაცამ მოგატყუა, რათა დავშორებულიყავით birbirimizden kopalım diye და შენც yalan. დაუჯერე. Sen de buna inanmışsın. ჩემი სიყვარული. Sana olan sevgim. ამდენი ტკივილი, რაც შენს გამო გამოვიარე, არ გადართევს. Acılara yazıklar olsun. აქ ამიტომ მომიყვანე? Bir de beni buraya დედა ჩემსაც კი მოატყუა, ხომ ასეა? Sırf benimle konuşmak için anneme bile yalan ყველაფერი მოიტყუე. შენს ტყუილთან შედარებით ეს არაფერია. მორჩა. თამაში დასრულდა. Aç şu telefonu Burak, aç. მიპასუხე ბურაკ. ახლა არ მცალია ვალკან, მერე ვილაპარაკოთ. ბიძაშვილო უნდა ვილაპარაკოთ, საქმე ასლის ეხება. ამ იერიდან არაფერი მაინტერესებს, რაც მას ეხება. უნდა მომისმინო. ბაშაკმა ჩვენთან დასაახლოვებლად გამოიყენა, მან არაფერი იცის. არაფერი აწყენინო. Sapan bir şey söyleme. რას ამბობ ვალკან? საიდან გაიგე? ის ქალი ყველაფერს აკეთებს, რომ დაგვიახლოვდეს. მაგრამ ასლის იმიტომ არ დაახლოვებია, რატომაც შენ ფიქრობ. მისი დახმარება მართლა უნდა. დარწმუნებული ხარ? კი, დარწმუნებული ვარ. Zaten aksi bir şey yok. ასლის რამე ხომ არ უთხარი? Yoksa sen bu konuyla alakalı Burak. bir şey mi söyledin? რა ჩაიდინე? ეს როგორ ჩაიდინე? Ne dedin? ასლის რა უთხარი? საშინელებები. ახლავე უნდა დაველაპარაკო. İnanmıyorum. ვერ ვიჯერებ ბურაკ. Aslı. ასლი, მაპატიე. ვალკანმა ყველაფერი მითხრა. მაპატიე, რომ არ დაგიჯერე. ასლი, რომ დავშორდით, ვერ ვაზროვნებდი. მამამ კი შენი და ბაშაქის სურათები მაჩვენა. უკან გამოგყევით. დავინახე რა კარგად კონტაქტობდით და Samimi hallerinizi görünce de Asıl oyun şimdi თამაში ახლა დასრულდა. bizim sevgimiz, ჩვენი სიყვარული, ჩვენი ნდობა. Birbirimize უბრალოდ თამაში იყო. bir oyunmuş. ყველაფერი დამთავრდა. Buraya kadar. ასლი, რაც გინდა ის მითხარი. დამნაშავე ვარ, მაგრამ მაპატიე, ძალიან გთხოვ. ძალიან გთხოვ. Yazıklar olsun. უნდა გრცხვენოდეს. Sen bana inanmadın. მე არ დამიჯერე, სხვას დაუჯერე. Senin yüzünü bile შენი დანახვაც აღარ მინდა. ასლი, როგორ ხარ? Konuşmak istemiyorum. ლაპარაკი არ მინდა, უნდა წავიდე. ამ დროს ტაქსის ვერ იპოვნი, მე წაგიყვან. Olur. კარგი. ყველაფერი გავაფუჭე. გთხოვ, დაელაპარაკე. კარგი ბიძაშვილო, ყველაფერს მოვაგვარებ. Bu hiç iyi რა საშინელება მოხდა რომ დაშორდნენ? Ya ayrılırlar. ჯანდაბა. Hay Allah kahretsin. ასე ხომ ასლისაც დავკარგავ. Ben o zaman Aslı'yı da kaybettim. რა უნდა გავაკეთო? ასლი, ძალიან წუხვარ. არ მეგონა თუ ის ქალი ასე ღრმად შეტოპავდა. მთელი ოჯახის პრობლემად იქცა. ყველაფერი მისი ბრალია. Amacını bilmiyorum. არ ვიცი ქალბატონ ბაშაკს რა მიზანი აქვს, მაგრამ მე არასდროს მომქცევია ცუდად. Ama Burak უბრალოდ არ ვიცოდი ვინ იყო. dinlemedi bile. ბურაკმა არც კი მომისმინა. არც კი მკითხა საიდან ვიცნობ ამ ქალს. ახლა რთული პერიოდი აქვს, ხომ იცი? ძალიან უყვარხარ. ეს არაფერ შუაშია ვოლკან. Bana inanmadı bir kere. არ დამიჯერა. Bizim sevgimiz ანუ არც არასდროს მენდობოდა. Lütfen onunla გთხოვ მასზე აღარ ვილაპარაკოთ. ეს თემა დავხუროთ. როგორც გინდა. სახლში წაგიყვანო? Yok. არა. Ben bu halde. ამ მდგომარეობაში სახლში ვერ მივალ. Beni hastaneye შეგიძლია კაფეში მიმიყვანო. კარგი. ედა. ედა, რაღაც მინდა გთხოვო. Biraz daha iyi უკეთ ხარ? Pek sayılmam. ჯერ არა, Ama iyi olacağım. მაგრამ კარგად ვიქნები. ასლი, მინდა იცოდე, რომ შენს გვერდით ვიქნები ყოველთვის რამე თუ დაგჭირდება. Olursa lütfen beni არ მოგერიდოს, დამირეკე. კარგი? Çok sağ ol. დიდი მადლობა. Ya lütfen გთხოვ, ნუ ტირი. Kusura bakma birden. მაპატიე, თავი ვერ შევიკავე. Buyurun buyurun Halil Bey. გამარჯობა ბატონო ხალილ. მობრძანდით. Hoş geldin. Hoş bulduk. როგორ ხართ? რამე ხომ არ გჭირდებათ? არა, არა, დიდი მადლობა. ცუდ დროს ხომ არ მოვედი? Halil Bey, ბატონო ხალილ, ეს თქვენი სახლია, ამას ნუ მეუბნებით. Nasılsınız? როგორ ხართ? ასლი როგორ არის? კარგად, Çok teşekkür მადლობა. ederim. Halil Bey, ბატონო ხალილ, iyi ki geldiniz. კარგია რომ Benim მოხვედით, size თქვენთვის güzel კარგი haberim ამბავი var. მაქვს. Hayırdır გისმენთ. inşallah. Burak Bey geldi. დღეს ბატონი ბურაკი მოვიდა Biraz konuştuk. და ვილაპარაკეთ. Ailesinin onayını თავის მშობლებს დალაპარაკებია და ახლა მემთხოვა ნებართვა ასლისთან შეხვედრის. Aramızda საიდუმლოდ მითხრა რომ ასლის ხელი უნდა სთხოვას. Evlenme teklifi. ვერაფერი ვუთხარი, შემეცოდნენ. Yani işte ikisine de ამიტომ kıyamadım. ნება მივეცი ერთად Annem ყოფნის. dediği, izin verdim. Halil Bey, ბატონო ხალილ, bir aksilik რამე მოხდა? Ha yok. არა, yok, ne tersisi. ყველაფერი კარგადაა. Ne olur doğruyu გთხოვთ სიმართლე მითხარით. რამე არ ვიცი? Hayır Emel. არა. Bir şey yok. მშვენივრად ვიცი როგორ უყვარს ბატონ ბურაკს ასლი. Nasıl çabaladığını თქვენ უბრალოდ თქვენი საქციელი Sadece sizden böyle გამიკვირდა. duyunca Şey oldu. გავოცდი. Aslı çok ასლი ძალიან ცუდად იყო. ამ მდგომარეობაში ვეღარ ვყურებდი, ამიტომ kıyamadım ona. მივეცი უფლება. O yüzden izin verdim. Çok iyi. ძალიან კარგი. Gençler. ახალგაზრდებს უნდა დავუჯეროთ. Onların sevdiği. მათ ნამდვილი სიყვარული შეუძლიათ. დიახ, იმედია. İnşallah mutlu იმედია ყველაფერი კარგად იქნება. იმედია ქალბატონო ემელ. იმედია. ასლი? Canım საყვარელო, რა მოხდა? Beni görmek იმედი მაქვს ჩემთან შეხვედრა იმიტომ არ გინდოდა რომ რამეში დამადანაშაულო. Beni sorumlu tutmak değildir. მასთან ახლოს რომ არ ყოფილიყავი, ეს ამბავი არ მოხდებოდა. Bak eğer თუ დამნაშავეს ეძევ, ჯობს სარკეში ჩაიხედო. aynaya bakmanı. სისულელეა ჩემი დადანაშაულება იმაში, რომ ასლის არ ენდობი. Öğrenmeden, Aslı'yı idama mahkum eden ეს შენი შეცდომაა. beni suçlu bulman gerçekten çok anlamsız. არ გიფიქრია, რომ ეს მოხდებოდა? ჩემი ოჯახი ყველაფერს გაიგებდა თქვენი ურთიერთობის შესახებ. ასლის რატომ უმალავდი ვინ იყავი? რატომ მოატყუე? ერთადერთი რაც ასლისთვის მინდოდა, Zamanında ის იყო, რომ ის ტკივილი ამერიდებინა თავიდან, რაც თავის დროზე მე სინანთან გადავიტანე. engel olmaktı. Kimliğimi neden ჩემი ვინეობა კი იმიტომ დავმალე, რომ ასლი ძალიან ამაყი გოგოა. gururlu ve gururlu რომ მეთქვა ვინ ვარ, არასდროს მიიღებდა ჩემს დახმარებას. yardım isteğimi kabul etmedi. არ მინდოდა შენს მშობლებს ოდესმე დაემცირებინათ. Annenin ve babanın. ისევე როგორც მე დამამცირეს. მაგრამ ზუსტად ეს გამოვიდა. Ben senin baban არ მეგონა თუ მამა შენს გავდი. Ama yanılmışım. როგორც ჩანს შევცდი. ასეთი სასტიკები როგორ ხდებით, როდესაც ის ხდება, რაც არ გინდათ. Nasıl bu kadar შენც და მამა შენიც. Ha? Baban da sen de. ზუსტად არა. ერთნაირები. მამა ჩემს არ ვუგავარ. Eğer baban gibi მაშინ შენ სიყვარულზე უარს არ იტყოდი. sahip çıkıp onun peşinden მამა შენს არ დაუჯერებდი. Babana inanmazdın. მამა ჩემისთვის არ დამიჯერებია. ერთად დაგინახეთ. ფული მიეცი, ახალ სახლში გადაიყვანე, საყიდლები და რომ დაბრუნდით, მაშინაც დაგინახეთ. გითვალთვალებდით და ალბათ არასწორად გავიგე. მართალია. Tamamen ნამდვილად არასწორად გაიგე. Bak Burak. მისმინე ბურაკ. Aslı masum. ასლი უდანაშაულოა. სწორედ ეს მაგიჟებს. არ დაუჯერე და არ მოусმინე. ჩვენი ურთიერთობა გავაფუჭე. İlişkimizi mahvettin. Aslı'yı ne kadar გეტყობა რომ ასლი ძალიან გიყვარს. Olanlardan და ნანობ რომ აწყენინე. pişman olduğunu da. Bak, bence yapman ჩემი აზრით ასლის დასაბრუნებლად ყველაფერი უნდა გააკეთო. Ona olan aşkını, მისი ნდობა უნდა დაიბრუნო. sevgini, ona olan აუცილებლად ყველაფერი უნდა სცადო. göstermek. ბურაკმა ეს როგორ დაიჯერა? Kankama bak ya. Ne yapmış? შეხედეთ ერთი ეს რა გაუკეთებია. ამდენი ხანი ვერ გაგიცნო? როგორ ვერ მიხვდა რომ მამას არ გააკეთებდი? Yok. არა, ჩემი მეგობარი არ არის. Yani თუ ჩემს დას აწყენინებს, ანუ მეც მაწყენინეს. მეც. დიდი მადლობა. მიხარია რომ ჩემს გვერდით ხართ. რა თქმა უნდა, ჩვენ ხომ შენი საუკეთესო მეგობრები ვართ. არაფერზე ინერვიულო, ჩვენ შენს გვერდით ვიქნებით. ასლი. მოიცადე, დეიდა ემილს ახლა რა უნდა უთხრა? ძალიან ეწყინება. მეც მაგაზე ვფიქრობ. დედამ დაგვიჯერა და გვენდო ახლა კი ისევ გული უნდა ვადგინო. ბურაკმა ისიც მოატყუა. დედამ ყველაფერი დაივიწყა და შეხვედრების უფლება მოგვცა, ჩვენი სიყვარული ირწმუნა. ახლა კი დავშორდით. არა, ასლი. დეიდა ემილს არაფერი უნდა უთხრა. რამე მოიფიქრე ვითომ, რამეზე იჩხუბეთ და ამიტომ დაშორდით. ხო, მგონი ასე აჯობებს. მეც ასე მინდა, მაგრამ რომ არ დამიჯეროს. ჩვენი დიდი სიყვარული პატარა მიზეზით დასრულდა. დეიდა ემილიც ასე გეტყვის. დედა ისევ უნდა ვანერვიულო. საყვარელო, შენც ნერვიულობ თანაც, შენ არაფერ შუაში ხარ. ყურადღებით უნდა იყო სანამ შეიყვარე. ასლი. ბურაკი უბრალოდ შეგიყვარდა. ამას ვერ გააკონტროლებ ისევე, როგორც ვერ დაგეგმავ ვისთან გაატარებ მთელ ცხოვრებას. მართალი ხარ. ეს წამიერი შეგრძნებაა. Halil abi? ბატონო ხალილ. Yok hayır. არა, მე და ასლი ერთად არ ვართ. სახლშია. Eğer müsait შეგიძლიათ შეხვიდეთ თუ დაკავებული არ ხართ. dertleşmeye çok ihtiyacım. ჩემთან მოხვალთ მარტო ვარ. Buraya gelebilirsin. კარგი, მადლობა ბატონო ხალილ. Sağ ol Halil abi. ასლი, მინდა იცოდე, რომ მე შენს გვერდით ვარ, თუ რამე დაგჭირდება. არ მოგერიდოს, ნებისმიერ დროს დამირეკე. კარგი? დიდი მადლობა. ჩემთან რომ ყოფილიყავი. გულს არასდროს გატკენდი. უკაცრავად, მაგრამ ეს როგორ დაიჯერეთ ბატონო ბურაკ? მეც ვერ ხვდები. მალე გავგიჟდები. Bunun bir tek მხოლოდ ერთი ახსნა აქვს. Aslı'ya ასლის მიმართ სიყვარულმა დაგაბრმავათ. Bir de ailenin თქვენი მშობლების რეაქცია ასლის საქციელზე. ayrılmak istemesi. Her şey ბევრი რამ დაგატყდათ თავს და ვერ გაიაზრეთ არსებული სიტუაცია. მართალი ხართ, ასლი რომ დავკარგე, რეალურად ვეღარ ვაზროვნებდი. ძალიან მიყვარს და როდესაც ეს ამბავი გავიგე, კინაღამ ჭკუიდან შევიშალე. Besledi. Bunu არ ვიცოდი რა მექნა. Çok iyi. თქვენი კარგად მესმის. როდესაც ადამიანი შეყვარებულია, უფრო ემოციური და მგრძნობიარე ხდება. Aslı'nın sizi aldattığı გულისწორედ იმიტომ გეტკინათ, რომ ასლიზე ვერ დაიჯერეთ და kafanız დაიბენით. karışık oldu. Ben çocukluğumda ამ ქალის ისტორიებზე გავიზარდე. დედა და მამა ლაპარაკობდნენ ხოლმე, რომ მატყუარა და მზაკვარი ქალია. შემდეგ კი ეს ქალი დაბრუნდა სწორედ მაშინ, როდესაც ასლი გამოჩნდა ჩემს ცხოვრებაში. ბოდრუმში შევხვდი, დედამისმა ჩვენთან დაიწყო მუშაობა. შემდეგ ორივე აქ გადმოვიდნენ საცხოვრებლად, ბაშაქის გეგმა მეგონა. Böyle düşününce de ლოგიკურად რომ იფიქრო, მართალი ხართ. Ya bu kadar ამდენი დამთხვევა საეჭვოა, მაგრამ Ama hayatta ცხოვრებაში დამთხვევები კი არა, ბედის წერა არსებობს. Ve ასლი თქვენი ბედია. Ama ben bunu ყველაფერი გავაფუჭე. ბატონო ხალილ, გთხოვთ, დამეხმარეთ. fikir ver. როგორ მოვიქცე, მითხარით? Eminim Aslı ასლი ძალიან ნაწყენია. ve kolay არ ვიცი როგორ უნდა მოიქცეთ, ბატონო ბურაკ. yapacağız bilemiyorum Burak Bey. Ben bunun peşinden არ დავნებდები. pes etmeyeceğim. მის პატიებას დავიმსახურებ. მართალია? არ უნდა დანებდეთ, მე თქვენს გვერდით ვარ, რაც არ უნდა მოხდეს. Elimden gelen თუ რამე დაგჭირდებათ, დამირეკეთ, კარგი? Artık ახლა კი წავალ. Tamam. კარგი ბატონო ხალილ. მადლობა რომ მოხვედით, რომ მომისმინეთ. Seve seve. არაფრის. Hiç mi tanımadın beni? საერთოდ ვერ გამიცანი. ჩემი სიტყვები არ დაიჯერე. Ama sonra ახლა რას ფიქრობ? Seni affedeceğim. გგონია გაპატიებ? Pişman oldun. Ama პატიება რატომ მთხოვა? ფიქრობს გატეხილი ჭიქა ბოდიშით გამცალდება? Telafisi olur mu? Hiç bana bakma öyle. ასე ნუ მიყურებ. Nefret ediyorum. ვერ ვიტან. Nefret. ძულს. Ona bu kadar kız. როგორ შემიძლია მაშინაც მიყვარდეს, როდესაც Bu sevgiyi nasıl ასე ვარ ნაწყენი. Topla kendini. გონს მოდი. Kuzen. ბიძაშვილო. რა სულელი ხარ? Gerizekalısın. Tam da öyle. მართალი ხარ. Sana ne? მერე შენ რა? Sen var ya იდიოტი ხარ. სანამ შეგიყვარდებოდა, სხვანაირი იყავი. Şimdi ne oldu? ახლა კი შტერი შეყვარებულივით იქცევი. Kalp çalışınca როდესაც გულით გიყვარს. beyin duruyor. ტვინი აღარ გიმუშავებს, ბიძაშვილო. ჩემი ტვინიც გაჩერდა. Aslım, ასლი, ne oluyor kuzum? რა მოხდა შვილო? Anlatmayacak არაფერს მეტყვი? Yok bir şey anne. არაფერი დედა. Nasıl yok Aslım? რას ნიშნავს არაფერი? Ne olur anlat მითხარი bana. გთხოვ. Yoksa Burak ბურაკმა გაწყენინა? Hayal kırıklığı რამე გითხრა? yarattı. O söyledikleri რას yalan მითხრა mıymış? ტყუილი იყო? Hayır. არა. zamana kadar ბევრი რამ გადავიტანეთ ერთად, ახლა კი რაღაც სისულელის გამო ვიჩხუბეთ. Saçma bir şey yüzünden tartıştık sadece. Neymiş bu saçma რა sapan şey? სისულელის? მეც მომიყევი. Hadi bana da söyle. Anne ne olur şimdi დედა konuşma. გთხოვ, ახლა არ მინდა ლაპარაკი. Gelin anlatacağım. Söz ვპირდები, ხვალ მოგიყვები. Tamam. კარგი. Hadi sen de. ახლა დაიძინე. კარგი. ბიძაშვილო, რას აპირებ? Hiçbir fikrim yok. მომხდარის შემდეგ არც კი ვიცი რა გავაკეთო. Dünyaları ayaklarına sersem az. ხო, ასლის ეს არ დაუმსახურებია. ვერ დააფასე. Haklısın. მართალი ხარ, ის საუკეთესოს იმსახურებს. მაგრამ გაკვეთილი მართლა ვისწავლე. Bu bana çok iyi ახლა მივხვდი რა ძვირფასია ჩემთვის. Benim için ne kadar değerli ჩემი ცხოვრების აზრია. bir kez daha anladım. როგორც კი მაპატიებს, Benim hayatım მაშინვე ხელს ვთხოვ. bir affetsin. Hemen evlenirim onunla. Aslı. ასლი, Yavrum. შვილო, Sabahın köründe სად მიდიხარ ასე ადრე? Anneciğim acil დედა, sipariş შეკვეთა gelmiş. მაქვს, კაფეში უნდა წავიდე. Acil ასე sipariş ადრე? aldınız. Yoksa seni თუ ჩემს კითხვებს გინდა გაექცე. Anne niye kaçırdın? დედა, რა სისულელეა? Benim hemen çıkmam მართლა ძალიან მეჩქარება. უნდა წავიდე. Görüşürüz. დროებით, დროებით. Burak'ın resmini kesmiş bu. Demek durum sandığımdan daha ciddi. Eh be Aslı. რატომ დაჭრა ბურაკის Bir şey პორტრეტი? de anlatmıyorsun ki. საქმე იმაზე სერიოზულადაა, ვიდრე მეგონა. ვოლკან, გამარჯობა. გამარჯობა ბიძია. გუშინ აქ დავრჩი. მე და ბურაკს დიდი ხანია არ გვილაპარაკია ნორმალურად. ძალიან კარგი. საყვარელო, ისაუზმეთ? კი, ვისაუზმეთ, ახლა გავდიოდი. სახლში მინდა შევიარო უნივერსიტეტში წასვლამდე. ბიძაშვილო, დროებით. დროებით. ნახვამდის ვოლკან. ნახვამდის საყვარელო. ასლი არაფერ შუაშია, მამა. ეს რას ნიშნავს? საიდან იცი? ეს იმას ნიშნავს, რომ იმ ადამიანს ვატკინე გული, ვინც მიყვარს. ურთიერთობა გავაფუჭე მასთან. როგორ დავიჯერე ეს ამბავი? კარგი, ბურაკ, საკმარისია. არა, საკმარისი, მამა. ასლიმ არც კი იცოდა ვინ იყო ბაშაკი. და შენც დაიჯერე, არა? ბაშაკსაც ველაპარაკე. ასლი უდანაშაულოა. შეიძლება გაგიკვირდეს, მაგრამ ბაშაკს ასლის დახმარება უნდოდა. არ უნდოდა. ასლის ის გადაეტანა, რაც მან გამოიარა ოდესღაც. გატყუებენ შვილო. როგორ გჯერა ამ ქალის? ისე დაბრმავდი, რომ ვერაფერს ამჩნევ? თქვენ მატყუებთ. გინდოდათ დაგეჯერებინათ, რომ ასლი ცუდი ადამიანია. გინდოდათ, რომ დავშორებულიყავით, მაგრამ მის დასაბრუნებლად ყველაფერს გავაკეთებ. ასლის ხელს ვთხოვ. მას ვერ დავკარგავ. ამის უფლებას არ მოგცემ. ვწუხვარ. მაგრამ ხელს ვერ შემიშლი. შვილო, ის გოგო გატყუებს. არ ჩაიდინო რაღაც სისულელე გთხოვ. სისულელე ის იყო თქვენს გამო ასლი რომ დავკარგე. როგორც მამაშენი ბოლო ჯერ გეუბნები, რომ უფლებას არ მოგცემ ცოლად მოიყვანო. არც გეკითხები. თუ ამას გააკეთებ, აღარ გაბედო ჩემთვის მამის დაძახება. ნიჰატ, ამას ნუ ამბობ, ძალიან გთხოვ. ძალიან გთხოვ. თქვენგან არაფერი მინდა. ნიჰატ, ეს რა გააკეთე? რა ჩაიდინე? გთხოვ დაეწიე და უთხარი რომ სერიოზულად არ გითქვამს. სერიოზულად ვთქვი სელდა, საკმარისია, დავიღალე. ჩემს მოთმინებასაც აქვს საზღვარი. ემელ, საყვარელო, როგორ ხარ? კარგად, შუქრან. მადლობა შენ? სახლში როგორ მიდის საქმეები? ნორმალურად. შენზე ვნერვიულობდი. ჩვენს გამო პრობლემები ხომ არ შეგექმნა, შუქრან? არა, კარგად ვარ. უბრალოდ სახლში სულ დაძაბულობა და ყვირილია. სულ ჩხუბობენ. ოჯახის წევრებს შორის ომია ემელ. სერიოზულად? ხო. ახლახანს გავიდა ბურაკი სახლიდან. მანამდე კი მშობლებს ეჩხუბა. ხმა გავიგე. ანუ ისევ წინააღმდეგები არიან მათი ურთიერთობის. კი, ემელ. ვინმემ გითხრა რომ აზრი შეიცვალეს? არა, უბრალოდ გითხარი. კარგი შუქრან, მერე დაგირეკავ. აღარ მოგაცდენ. კარგი? კარგი. კარგი, დაგირეკავ საყვარელო. ამიტომ ტიროდი მთელი ღამე, ჩემო საყვარელო. ბურაკ. მე შენ გაჩვენებ რას ნიშნავს ჩემი შვილის გაბრაზება. ასლი? საყვარელო, რა ადრე მოსულხარ? განჯა როგორც კი გავიღვიძე წამოვედი, ვერც ხვდები ეს ღამე როგორ გავათენე, ძალიან ადრე გამიღვიძა. საყვარელო, მთელი ღამე შენზე ვფიქრობდი და ბურაკს ვლანძღავდი. Saydırdım da saydırdım. Al benden de o kadar. მეც. Hiç hak etmiyor. შენს თავს არ იმსახურებს. თავი დაანებე. გამარჯობა. ასლი, შეიძლება ვილაპარაკოთ? რა თქმა უნდა, დავბრძანდით. მინდა ბოდიში მოგიხადო, რაც ჩემს გამო მოხდა. ვალკანმა ყველაფერი მითხრა. ძალიან მეწყინა. არ მინდოდა შენი და ბურაკის დაშორება პირიქით. როდესაც დავინახე, რომ ერთმანეთი გიყვართ, თქვენი დახმარება მომინდა. Gizlice size yardım etmek istedim. Neden peki? რატომ? Tamamen seni kendime იმიტომ რომ ჩემს ახალგაზრდობას მახსენებ. Mutlaka duymuşsundur. ახლა უკვე იცი, რომ სინანის ყოფილი ცოლი ვარ. Senin gibi მეც ღარიბ ოჯახში დავიბადე. büyüdüm. Bu yüzden de Sinan ამიტომ სინანის ოჯახი ჩვენი ურთიერთობის წინააღმდეგი იყო. dışlandım. გამომაგდეს. Benim yaşadığım არ მინდოდა იგივე გადაგეტანა, ამიტომ გეხმარებოდი. Seni korumak istedim. ვფიქრობდი, რომ თუ ჩემს ვინაობას გაიგებდი, ამის უფლებას არ მომცემდი. Düşündüğüm için ამიტომ გიმალავდი. kimliğimi gizledim. Söylediklerim შეიძლება არ დამიჯერო, მაგრამ gelebilir. ეს ერთადერთი მიზეზია ჩვენი დაახლოების. Yaklaşmamamın sebebi bu. Şu anda görüyorum ახლა ვხვდები, რომ çok saçma. ცუდად გამომივიდა და Bu yüzden de senden ამიტომ tekrar ve გიხდი tekrar ბოდიშს. özür diliyorum. Ben sizin samimiyetinizi თქვენი მჯერა. biliyorum. Teşekkür ederim. დიდი მადლობა. Ama artık მაგრამ birlikte çalışmamız ამიერიდან ერთად ვეღარ ვიმუშავებთ. ასლი გთხოვ, ეს არ გააკეთო. ყველამ გაიგო სიმართლე. ახლა თუ ჩემთან კონტაქტს გაწყვეტ, ყველა იფიქრებს, რომ მართლა გვქონდა რაღაც გეგმა. არ მაინტერესებს არავისი აზრი. იმას ვაკეთებ, რაც სწორად მიმაჩნია. კარგი ასლი. არაფერს დაგაძალებ. უბრალოდ ძალიან ნიჭიერი ხარ. ის უნდა გააკეთო, რასაც საჭიროდ მიიჩნევ. წარმატებას გისურვებ. Yolun açık olsun. ასლი. ვერ ვიჯერებ ამ ყველაფერს როგორ ითმენ. შენს ადგილას მოვკლავდი. როგორი კეთილიც არ უნდა იყოს, მისი ბრალია, რომ ყველაფერი ასე დამთავრდა. Yani yol açtığı şeylere baksana, korkunç. მისი ბრალია. Ben artık insanlarla განჯა ჩხუბი აღარ მინდა. ამის ზალა არ მაქვს. Ve onun samimiyetine inanıyorum. მისი მჯერა. მართალს ამბობს. Kendine de inanıyorum. ერთმანეთს ვგავართ. Doğru. Burak'ın ailesi ძალიან მძულს ბურაკის ოჯახი. Yani yıllar geçmiş. ამდენი წლის შემდეგაც ვერ მოინელა ეს ამბავი. Ben onun gibi olmak ამიტომ არ მინდა ბოლომდე დავემსგავსო. İnsanlardan nefret etmek istemiyorum. არ მინდა ხალხი მძულდეს. Günaydın. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა. მოდი ყავას ვსვამთ, შემოგვიერთდი. ყავა არ მინდა, მაგრამ თქვენთან ერთად დავждები. ღამე ბურაკთან დარჩი? კი. რამე პრობლემა აქვს? ამჯერად ასლისთან და ბაშაკთან აქვს პრობლემები. ნიჰატ, იმ გოგომ ჩვენი შვილი დააბრმავა. იმის მაგივრად, რომ ცოლად მოიყვანოს, უნდა შევაძულოთ. უკვე ვაჩვენე მტკიცებულებას ელდა, მაგრამ მაინც იმ გოგოს ისჯერა. გადავწყვიტე გვერდით დავდგომოდი მისი თავხედობის მიუხედავად. მზად ვიყავი მასთან ერთად გამეზიერებინა ტკივილი, მაგრამ რა გააკეთა? ზურგი შეგვაქცია და წავიდა. ჩვენს წინააღმდეგ იბრძვის, ამიტომ არ მაინტერესებს. წავიდეს ამ სახლიდან. Defolup gitsin. Hiç umurumda dahi değil. ნიჰატ, ამას ნუ ამბობ. ძალიან გთხოვ. ვიცი რომ ბრაზი გალაპარაკებს, მაგრამ მაინც ნუ ამბობ ამას, ძალიან გთხოვ. გული მტკივა. სელდა, თავი დამანებე. თორემ ჩვენც ვიჩხუბებთ. ხომ არ უნდა მიმეღო მისი წინადადება? სწორად მოიქეცი? კი, დაიკო, ნამდვილად სწორად მოიქეცი. რა მიზეზიც არ უნდა ჰქონოდა, არ უნდა მოეტყუებინე. სწორედ ამის გამო იჩხუბეთ შენ და ჩემმა მეგობარმა. ერდემ. Bahsetme ondan ya. ნუ მახსენებ, ერდემ, რამდენჯერ უნდა გაგაფრთხილო? Kaç kere uyardık? კარგი მაპატიეთ, მაგრამ წამომცდა. Ne işin var senin burada? აქ რას აკეთებ? რას უნდა ვაკეთებდე? შენთან სალაპარაკოდ მოვედი. შენთან ლაპარაკი არ მინდა. წადი. Ya tamam. კარგი. Çok pişmanım. Ya bana მაპატიე, რაც არ უნდა მითხრა, ვიცი რომ მართალი ხარ. გთხოვ, რამე მითხარი. Zaten. გითხარი რისი თქმაც მინდოდა. Açıkçası Aslı için çok ასლის ამბავი ძალიან მეწყინა. hiç suçu yok. უდანაშაულო ყოფილა, საბრალო გოგო. Yazık. ეს უკვე მეტის მეტია. ვერ ვიჯერებ, რომ ბაშაკმა ასლის მიაგნო. ედა. ბაშაკმა რამე ხომ არ გითხრა ამ თემაზე? არა, მამა, მეც პირველად მესმის. Ben de çok şaşırdım. ძალიან მეწყინა. ცუდია, რომ ბიძიამ და ბიცოლამ ასლი ბრმად დაადანაშაულეს. ბურაკი თავს დამნაშავედ თვლის, რომ თავის მშობლებს დაუჯერა. ბიძიაზე ძალიან არის გაბრაზებული. ყველაზე დიდი შეცდომა ისაა, რომ ასლის ეჩხუბა. Çağlacığım, ჩემლა, senin bu olanlar. შენ იცოდი რამე? Evet. კი, Ben biliyordum. ვიცოდი. Yani Selda teyze დეიდა bana სელდამ ყველაფერი მითხრა. Selda sana niye? სელდამ შენ რატომ მოგიყვა ყველაფერი? ისევ სახავს რაღაც გეგმებს თქვენ შესარიგებლად? Yine sizi bir araya getirmek için ვერ planlar გავიგე. mı yapıyor? Anneciğim öyle bir şey. დედა არ მგონია ეს იყოს მიზეზი. ძალიან კარგი. ამის უფლებას მაინც არ მივცემ ჩემლა. ძალიან კარგი იქნება თუ შენც მიხვდები და გაიაზრებ ამას. Yani bir an önce kabullensen harika olur. Ben de zaten ბურაკთან შერიგება არც მე მინდა. დამშვიდდი დედიკო. Anneciğim biraz sakin olsan olur mu? არც ერთი დღე თავგადასავლის გარეშე. რა მოუხერხო ამ ქალს? კარგი, ჩემს ძმასთან წავალ და დაველაპარაკები. დროებით. დროებით, საყვარელო. Çocuklar benim de işe ბავშვებო, სამსახურში უნდა წავიდე, საღამომდე. Ben de okula gideyim. უნივერსიტეტში წავალ. დროებით. ბურაკ, წადი მეთქი. არა, არ წავალ. მაშინ მე წავალ. ჩანთა და ქურთუკი მომეცი. ასლი. ასლი. ასლი დამელოდე. რას აკეთებ? თავი დაანებე, შენთან ლაპარაკი არ უნდა. შენც გაბრაზებული ხარ ჩემზე? სიმართლე გითხრა კი? ნამდვილი იდიოტი ხარ. ჩემი თავის იმედი რომ მქონდეს და გარტყამდი, მაგრამ მაღალი და კუნთიანი ხარ, ამიტომ მეშინია. მეგობარო, შენ მაინც ნუ მელაპარაკები ასე. სახლში ვიჩხუბე და წამოვედი. Evi de terk ettim. სახლიდან წამოხვედი? რატომ, მეგობარო? აი ასე მელაპარაკე. ხო. რა მოხდა? რატომ წამოხვედი? ასლი, როგორ ხარ? ცუდად, რა იდიოტია. საყვარელო, დამშვიდდი. როგორ დამშვიდდე? თავს არასდროს დამანებებს. უნივერსიტეტში აღარ წავალ განჯა. სისულელეს ნუ ამბობ ასლი. ეს მეტის მეტია. არ ვიცი როგორ მოვიქცე. წამოდი. სადმე დავსხდეთ და ვილაპარაკოთ. კარგი? რამეს მოვიფიქრებთ, ერდემი დამირეკავს, როდესაც წავა, კარგი? კარგი. ახლა არც ფული გაქვს და არც სახლი, ხო? ხო. ანუ ახლა შენზე მდიდარი ვარ. ასე გამოდის. აი ეს მესმის. მაპატიე მეგობარო, ავღელდი. რას აპირებ? რა უნდა გააკეთო? Nerede kalacaksın? არ ვიცი, პარკშიც გავათენებ ღამეს. ოღონდ ასლი მაპატიოს. Düşündüğüm Aslı'nın beni affetmesi. ასლი ამაყი გოგოა, ასე მარტივად არ გაპატიებს. Artık bir yolunu bulacağız. კარგი, რამეს მოვიფიქრებ, არ ინერვიულო, ერთად რამე გამოსავალს ვნახავთ. მადლობა ძმაო. ძმაო, შეგიძლია ჩემთან დარჩე, მარტო ვცხოვრობ. კარგი იქნებოდა. დიდი მადლობა, მეგობარო. ოღონდ ახლა უნდა წახვიდე. გოგოები არ მოვლენ სანამ აქედან არ წახვალ. კარგი. უნივერსიტეტში კიდევ ერთხელ ვცდი. იქნებ დამელაპარაკოს. კარგი, დაგირეკავ სახლში რომ წავალ. Ararım seni. კარგი, დროებით. დროებით. Hadi görüşürüz. უკვე იცი რაც მოხდა? ბაშაკმა ასლი გამოიყენა ჩვენზე შურის საძიებლად. სინან, იმ გოგომ ჩემი შვილის ცხოვრება არია და სიმშვიდე დაგვიკარგა. აგვირია ყველაფერი. ძმაო, ასლიმ არ იცოდა ვინ იყო ბაშაკი. ამიტომაც მიიღო მისი დახმარება. ნუ ფიქრობ, რომ ერთობლივად მოქმედებდნენ ჩვენს წინააღმდეგ. ასლი არაფერ შუაშია, უდანაშაულოა. ბაშაკია ყველაფერში დამნაშავე. არაფერი მაინტერესებს. ის გოგო, ჩემი შვილის შესაფერისი არაა. სახლში არ შემოვუშვებ. მისმინე, ბურაკზე კონტროლი დავკარგეთ. დღეს გვითხრა რომ ასლის ცოლობა უნდა სთხოვოს, წარმოგიდგენია? რაც უნდა ის გააკეთოს, სადაც უნდა წავიდეს. ცოტა ხნით უფულოდ იცხოვროს და მიხვდეს ოჯახის ფასს. Böyle parasız pulsuz dolaşsın da anlasın. მერე ნახავს. Bucak olduğunu. ძმაო, ასლი ძალიან კარგი და წესიერი გოგოა. მგონი ცოტა აჭარბებთ. ასლი ჩვენი სტატუსის შესაფერისი არ არის. ჩვენს ოჯახს არ შეეფერება სინან. რატომ არ ფიქრობთ, რომ ბურაკი ბედნიერია მასთან? მისი სტატუსი რაში გადარდებთ? ასეთი მნიშვნელოვანი რატომ არის ეს ყველაფერი? ვალკანს რომ უნდოდეს ასეთი გოგოს ცოლად მოყვანა, აუცილებლად გვერდში დავუდგებოდი. რადგან ჩემი შვილის ბედნიერება ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. ამ თემაზე ლაპარაკი აღარ მინდა, ისედაც გაბრაზებული ვარ. დავხუროთ ეს თემა, ძალიან გთხოვ. ასლი, როგორ ხარ? კარგად, დაჯექი. კარგად ხარ? İyiyim, sağ ol. კი, მადლობა. ასლი, შეიძლება ვილაპარაკოთ? სათქმელი არაფერი მაქვს. არ წავალ სანამ არ მომისმენ. Hayır Burak. არა, ბურაკ. კარგი, როგორც გინდა. Burak masamdan kalkar mısın lütfen? ბურაკ, გთხოვ, ჩემი მაგიდიდან ადექი. არა, ასლი, უბრალოდ 5 წუთით დამელაპარაკე. Of. ბურაკ, ასლი, Burak. ბურაკ, Eğer burada თუ თავს არ დამანებებ, უნივერსიტეტში აღარ მოვალ. ძალიან ვნანობ, რომ არ დაგიჯერე. Ama senin için her სახლიდან წამოვედი. გთხოვ, კიდევ ერთი შანსი მომეცი. ყველაფერი დამთავრდა, ბურაკ. ტყუილად მელაპარაკები. ასლი, უშენოდ ვერ ვიცოცხლებ. ყველაფერი დამთავრდა, გესმის? Bir daha sakın აღარ მინდა შენი დანახვა. ძალიან იჩხუბეს. კიდევ გინდა თამაშის გაგრძელება? რა თქმა უნდა. ბოლომდე უნდა დავრწმუნდე, რომ ყველაფერი დამთავრდა. ასლი, ცუდად ხარ? ლექცია გაქვს? Evet var ama კი, მაგრამ შესვლა არ მინდა. Volkan senden bir ვოლკან, şey რაღაც მინდა გთხოვ. გისმენ. Sınıfta eşyalarım ჩემი ნივთები აუდიტორიაშია. გთხოვ გამომიტანე. კარგი, ახლავე მოგიტან. გმადლობ. მოიცადე. ბურაკს დაშორდი? Sana ne? შენ რა გინდა? მასზე შურისძიებაში ჩემზე კარგად ვერავინ დაგეხმარება. შენს თავში ნუ გერევი. თქვენნაირი ბოღმიანი არ ვარ. İnsanlarsınız. უბრალოდ შემოგთავაზე. თუ რამეს გადაწყვეტ, გამაგებინე. დაიკარგი აქედან. Burak ne yapıyorsun? ბურაკ, რას აკეთებ? რა გითხრა? შენი საქმე არ არის. უბრალოდ შენი დაცვა მინდოდა. Sen beni önce ჯობს შენი თავისგან დამიცვა. ბიძაშვილო, ცოტა ხნით თავი დაანებე, დამშვიდდეს. Efendim. გისმენ. ასლი, როგორ ხარ საყვარელო? Ben sizi arayacak. ახლა ვაპირებდით თქვენთან დარეკვას. ტანსაცმლის დაბრუნება მინდა. სად გამოვგზავნო? ასლი, ტანსაცმელი შენია. ვერ დავიბრუნებ. Gerçekten მე არ მინდა. გთხოვ, მიიღე ჩემგან ეს საჩუქარი. ნუ რაფერს დამიბრუნებ. Peki, teşekkür კარგი, მადლობა. Fikrinde bir değişiklik თუ გადაიფიქრებ ან რამეზე მოგინდება საუბარი, შეგიძლია ნებისმიერ დროს დამირეკო. არ მოგერიდოს. zaman arayabilirsin. İyi günler. ნახვამდის. Efendim. გისმენ. შემოუშვი. Buyurun. გთხოვთ. გახმოვანებულია აჭარა ნეტკომის მიერ. Ne yalan söyleyeyim. არ მოგატყუებ. Olanları bu არ მეგონა რომ ასე სწრაფად მიიღებდი ამ ფაქტს. hiç düşünmemiştim. გილოცავ. Bu kadar kısa სწორი გადაწყვეტილებაა, რომ ჩემს პარტნიორობას beni შეეგუე. gerçekten takdir edilecek bir davranış. სალაპარაკო ბევრი გვაქვს. საიდან დავიწყოთ? Aslında senin işle ilgili საქმეზე სალაპარაკოდ არ დამიბარებიხარ. Çok merak ediyorum. მაინტერესებს რა გინდა მაზაროგლუებისგან. Maslanoğlu ailesiyle aran რა იმალება ამ ზიზღს მიღმა? öfkenin, ასე რატომ გძულს ეს ოჯახი? intikam altında ne var? Bu konunun ეს საქმე შენ არ გეხება. Aksine çok რას ნიშნავს არ მეხება? Çünkü bu yaylım ამბობ რომ ამ საქმესთან კავშირი არ მაქვს, მაგრამ ve hiç hak რაც ხდება ამ ყველაფრის გადატანა მე მიწევს. Yine benim. Bak, მისმინე. bu şirketi gece gündüz დღე და ღამე მუშაობდი რომ კომპანია ფეხზე დამეყენებინა. hiç kolay olmadı. და ეს მარტივი არ ყოფილა. Ve şu anda ახლა კი კომპანიაში ისეთი რამ ხდება, რაც Ve ben bunun არც კი ვიცი რა დავარქვა. Geçmişte ben ახლო წარსულში მეც ძალიან ცუდად ვიყავი. შენთან არანაირი პრობლემა არ მაქვს. Ama kurunun yanında მაგრამ ერთს გეტყვი. yaş da მშრალ ხალხთან სველიც იწვის. Senin problemin Masaroğlu ailesiyle. შენ პრობლემა მაზაროგლუებთან გაქვს. ვერ ხვდები ჩემი კომპანია რა შუაშია. უბრალოდ ჩემი გამწარება გინდა ხომ ასეა? Senden sonra უკანასკნელად გთხოვ. Lütfen hisselerimi bana მომყიდე შენი აქციები. Bak, ne gerekiyorsa ödeme. მზად ვარ ნებისმიერი თანხა გადავიხადო. Hayır. არა. Pekala. კარგი. Son sözüm. თუ ეს შენი ბოლო სიტყვაა, შენი ნებაა. Ama şunu da sakın მაგრამ პირობას გაძლევ, რომ ამ კომპანიაში მშვიდად ვერასდროს იქნები. Pekala. კარგი. Bundan sonra sadece ამიერიდან აქ მხოლოდ საქმეზე სალაპარაკოდ დამიბარე ხოლმე. საყვარელო, შენთან ევტალიად გადაცმული ხომ არ მოვიდე? მგონი შენს ძმას მოვწონვარ. ოერდემ, თან ხელიც ასე მთხოვე. ნუ სულ ლელო. არ ვიცი დათანხმდება თუ არა. თუ ნებას არ მომცემ, მოგიტაცებ, გასაგებია? მოგიტაცებ. Kaçırırım seni valla. ერდემ დამშვიდდი. აუცილებლად დაგთანხმდება. რა თქმა უნდა. ჩემნაირ სიძეს ვეღარსად ნახავს. საყვარელო, ჩემზე მეტად არავის ეყვარები, ჩემო სიყვარულო. ჩემო საცოლე. Canım karım benim. ერდემ გეყოფა. ყველა ადამიანს ყავს თავისი მეორე ნახევარი. Ne demiş atalarımız? ხო, შენ ჩემი მეორე ნახევარი ხარ. Nasip demiş. ხო, შენ ჩემი მეორე ნახევარი ხარ. მშობლებს დავურეკავ, რომ ჩამოვიდნენ. შენ კი შენს ძმას უთხარი ყველაფერი, აღარ უნდა გავწელოთ ქორწილის თარიღი. რა ხდება აქ? ასლი. მე და ერდემი დავინიშნეთ. რა? გილოცავთ, ძალიან გამიხარდა. ადრე რატომ არ მითხარით? გილოცავთ. Niye daha önce söylemediniz bana? რატო ვიგებ ეხლა? Fırsat olmadı. უბრალოდ საჭირო მომენტი ვერ შევარჩიეთ. რა ლამაზია. Gerçekten. მართლა ძალიან გამიხარდა. Allah bir yastıkta koca. ერთმანეთს შეაბერდით. მადლობა ასლი. მადლობ საყვარელო. ემელ? აქ რას აკეთებ? Burak Bey evde mi? ბატონი ბურაკი აქ არის? სალაპარაკო მაქვს. რა ხდება ემელ? Kızımdan uzak dur. ჩემი შვილისგან თავი შორს დაიჭიროს შუქრან. ასლი ცუდად არის, ძალიან დავიღალე. ემელ, გპირდები დაველაპარაკები ბატონ ბურაკს. ახლა სახლში არ არის. გთხოვ, არ მინდა ქალბატონმა სელდამ დაგინახოს. Geldiğini duymasın. Burada ne iş? აქ რას აკეთებთ? Bu ne yüzsüzlük? ეს რა სითამხედია? სიტყვები აკონტროლეთ ქალბატონო სელდა. Karşınızda მე თქვენი მოახლე აღარ ვარ. Kızım bitti. წახვედი და თავხედობ. ხომ ასეა? Malınız mülkünüz. თქვენი სტატუსი კარგად შეინახეთ. Her şeyiniz კი, var ama ბევრი ფული გაქვთ, მაგრამ ადამიანობა აღარ გაქვთ შერჩენილი. Kızımın da არც მე და არც ჩემი შვილი არაფერს გთხოვთ. Lütfen kızımı აქ იმიტომ მოვედი, რომ მინდა თქვენი შვილი გავაფრთხილო. თავი შორს დაიჭიროს ჩემი შვილისგან. Kızımdan uzak თორემ ეს ამბავი კარგად არ დამთავრდება. kötü olur. გაითვალისწინეთ. Bunu da böyle bilin. Bu kadını başıma შენ მოიყვანი აქ შუქრან. Bütün bu მომხდარი ამბების შემდეგ აქ როგორ შემოუშვი? sokuyorsun sen? Emel kötü ემელს ცუდი არაფერი გაუკეთებია. Bak hala იცავ კიდეც? bana hala. ჩემს თვალ წინ იცავ? Elbette რა თქმა უნდა. Emel benim ემელი ჩემი მეგობარია. არც ის და არც ასლი ცუდს არაფერს აკეთებენ. Siz onlara უბრალოდ სტატუსის გამო ამცირებთ. Aslı çok ასლი ბატონი ბურაკისგან თავს შორს იჭერდა. bırakmadı. ის კი მაინც არ ეშვებოდა. Sevdiler. გულს ვერ უბრძანებ. ერთმანეთი შეუყვარდათ. ყველაფერს ფულით ვერ მოაგვარებთ. თუ ამას ვერ გაიაზრებთ, შვილსაც დაკარგავთ. შუქრან, რას ამბობ? არ მინდა შენი მოსმენა. მორჩა. Seni dinlemek. Git evimden. წადი ჩემი სახლიდან. Merak etmeyin. ახლავე, არ იდარდოთ. ამ ყველაფრის შემდეგ არც მე მინდა თქვენთან მუშაობა. მეგონა დამამცირებდა. მაგრამ ამის უფლებას აღარ მივცემ. ემელ, რა მოხდა შუქრან? გაბრაზდა და გამოგაგდო? არა საყვარელო, მე წამოვედი. ყველაფერი პირში ვუთხარი და წამოვედი. ჩემი მეგობრის ყენინების უფლებას არავის მივცემ. გმადლობ საყვარელო. მე წინა სამსახურის გარეშე რომ დარჩი. მერე რა? სამსახურს აუცილებლად ვიპოვნით. წავედით საყვარელო. მართალი ხარ. თავისი ადგილი ყველამ უნდა იცოდეს. გამარჯობა ასლი. Bulduk anne. გამარჯობა დედა. Ne oldu? რა მოხდა? Yüzünden düşen. რატომ ხარ ცუდ ხასიათზე? Canım çok sıkıldı. ცუდად ვარ. Hani yalan ხომ დამპირდი რომ აღარასდროს მომატყუებდი? Burak'ın yaptıklarını როდის აპირებდი ჩემთვის მოგეყოლა ბურაკის შესახებ? Anne sen. დედა, საიდან გაიგე? Ben bugün დღეს მათთან ვიყავი. Ne? რა? Burak'lara mı? იმ სახლში იყავი? დიახ. Gitmişken de Selda და ქალბატონ სელდას საკუთარი ადგილი მივუჩინე. დედა, რა გააკეთე? Çok iyi yaptım. ძალიან კარგად მოვიქეცი. ვინ გონია საკუთარი თავი? მხოლოდ იმიტომ, რომ ბევრი ფული აქვთ, ჩვენი დამცირების უფლებას არ მივცემ. Sonuçta Burak da neden ბურაკმა რატომ მომატყუა? Böyle bir yalana რა საჭირო იყო? Sanki ortaya ადრე თუ გვიან ხო მაინც გავიგებდი. Aslı. ასლი. Bunun için bu kadar. ამიტომ იყავი ცუდად? Bunu sakladın benden. Evet. ხო. Yani yalan როდესაც ყველაფერი გავიგე, ვეჩხუბე და დავშორდი დედა. Artık onu მისი ნახვა აღარ მინდა. istemiyorum. Söz veriyorum. გპირდები აღარასდროს შევხვდები. Haklısın. მართალი ხარ. Ben de çok მეც ძალიან მეწყინა. sinirlendim. Ama o kadar მაგრამ გთხოვეს არ თქვა. İnsan sevdiğini საყვარელ ადამიანს ყველაფერი უნდა აპატიო. Hatasız insan olur mu? იდეალური ადამიანი არ არსებობს. Burak'ın yalan ბურაკის მესმის კიდეც იმიტომ მომატყუა, რომ შენთან ყოფნის უფლება მომეცა. yalan söyledi. Gerçi böyle ტყუილს არ ვამართლებ, მაგრამ კაცები ასეთები არიან. şeyler yapıyorlar. ვიცი რომ ახლავე პატიება არ შეგიძლია, მაგრამ დროთა განმავლობაში აპატიე. Çocuk seni seviyor. ძალიან უყვარხარ. Bu yaptıkları ამიტომ იქცევა ასე. Ben görebiliyorum. Anne დედა, ben şu an çok ძალიან მაოცებ შენი სიტყვებით. Bugün bir kere daha დღეს კიდევ ერთხელ მივხვდი, რომ ჩემზე მნიშვნელოვანი შენთვის არავინაა. önemli hiçbir şey yok. Anne seni çok seviyorum. დედა, ძალიან მიყვარხარ. Ben de. მეც. Canım benim. ჩემო საყვარელო. ჩემო გოგონა. Sen mutlu ol. ბედნიერი იყავი. Hiçbir şey მე სხვა არაფერი მინდა. მეგობარო, როგორ მოვიქცე? ასლი ვეღარ მიტანს. არ მინდა რამე დავაძალო, უბრალოდ დღეს ისეთი ზიზღი შემომხედა, ცუდად გავხდი. ძმაო, ეს ზიზღი არ არის. ასლი უბრალოდ ძალიანაა გაბრაზებული, დროთა განმავლობაში გაუვლის. ასე ფიქრობ? ახლა რომ აღარ ვიჩენ ინიციატივას, გრძნობები ხომ არ გაუცივდება? არა ძმაო, რას ამბობ? ასლის ძალიან უყვარხარ. მის საქციელს ყურადღებას ნუ მიაქცევ, დამიჯერე, ისიც ძალიან განიცდის. Onun da içi yanıyordur şu an. მართლა? კი, ერთმანეთი ხომ გიყვართ? სიყვარული კი ძალიან რთულია. გვიყვარს. ასლიმ რომ მთხოვოს, მისთვის თავსაც გავწირავ. ჩემი სიცოცხლის აზრია. მის გარეშე არაფერი მინდა. როდესაც ამას ამბობ, გული მტკივა. ძმაო, რამე უნდა მოვიფიქროთ. Yapmamız lazım. ხო. ჯერ სამსახური უნდა ვიშოვნო, ფული მჭირდება. უნივერსიტეტს მივატოვებ, არ მინდა მამაჩემისგან კიდევ რამე დახმარება მივიღო. ძმაო, ეს სერიოზული გადაწყვეტილებაა. დარწმუნებული ხარ, რომ ცხოვრების შეცვლა გინდა? მეგობარო, არ შემიძლია ასე გავაგრძელო ცხოვრება. სხვამ არ უნდა მიიღოს გადაწყვეტილებები ჩემს მაგივრად. Şeyleri de yapmak istemiyorum. Hiçbir şey istemiyorum. არ მინდა რამე იძულებით გავაკეთო. Dönemeyeceğim sandığı. მზად ვარ ყველაფერი უკან დავტოვო, სწავლა, ფული, მანქანა, სახლი, მშობლები, გართობა, მხოლოდ იმიტომ, რომ ასლის გვერდით მინდა ყოფნა. Sadece Aslı'nın yanımda olduğunu bilmek başka bir şey değil. Kanka. ძმაო, iyi მართალს ამბობ. diyorsun da, Yani ცხოვრება ძალიან რთულია. çıkmamışsın. Hayat çok მაგალითად, Ya ben მე შემომხედე. სულ მუშაობ, რაც თავი მახსოვს. მშიერიც ყოფილვარ, პარკებშიც გამითევია ღამე, მაგრამ ყოფილა მომენტები, როდესაც მეც ვეღარ ვუძლებდი გაჭირვებას. შენ რას აპირებ? Mecburum. Biliyor musun? იძულებული ვარ ასე მოვიქცე. ასლის როდესაც დავპირდი, რომ თუ მთელი სამყარო ჩემს წინააღმდეგ იქნებოდა, მაინც არ მივატოვებდი. ვიცი, რომ რთული პერიოდი მელის და ყველაფრისთვის მზად ვარ, მეგობარო. მზად ვარ ყველაფერი დავტოვო, ოღონდ ასლი მაპატიოს. Kardeşimsin. ჩემო ძმაო, შენ კი ჩემი ძმა ხარ. Gonca. განჯა, Tatlının aşk acısı. დარწმუნებული ხარ, რომ ტკბილი შველი სიყვარულისგან ტანჯვას? ასლი, ყველა ფილმში ამას აკეთებენ, როდესაც სიყვარულისგან იტანჯებიან. ვიფიქრე, რომ შენც დაგეხმარებოდა. Ben de bir hikmeti vardır herhalde diye düşündüm. Hiç mi işe yaramadı? საერთოდ არ გშველის, ხო? Hayır. არა. Ben Burak'a daha კიდევ უფრო მეტად მენატრება ბურაკი. O da çok sever. მასაც უყვარს შოკოლადი. Ha, bana ne იცი რას მეუბნებოდა ხოლმე? Çilek kokulu მარწყვის სუნი გაქვსო. Sanırım 72 ეს kere 72-ად მითხარი ასლი. 72. მართლა? Yani en azından. ხო, მინიმუმ. Peki ya და bana öküzü aldığını რა მითხრა, როდესაც სათამაშო მიყიდა? შეხედავ და გაგახსენდებიო. ხო, მანქანაში ვისხედით, მომატყუა, სახეზე რაღაც გაქვს და სარკეში ჩაიხედეო. Hani şu ვარდი რომ გადმოვარდა? Gülün düştüğü değil mi? Ay o çok romantik. ძალიან რომანტიკული იყო ასლი. Bana nasıl yüzme ცურვას რომ ასწავლიდა? მეშინია, დავიხრჩობი. დამშვიდი, თორემ მე დამახრჩობ. და ხომ გითხარი, მეშინია მეთქი. რატომ შემომიყვანე? რამდენი წლის ხარ და ცურვა არ იცი? იქაც გეჩხუბებოდა? მერე რა მოხდა? ერთხელ იახტის გამტაცებლები ვეგონეთ. Rehin almaları peki. სადღაც წაგვიყვანეს თან თურქულად ვერაფერს ვაგებინებდით. ეს არ ვიცი, მომიყევი? სასტუმროს გახსნის აღსანიშნავი წვეულება იყო, ეს სხვა თემაა. ნეტავ გენახა როგორ უხსნიდა იმ ხალხს სიტუაციას. მოვედით და დაგვეძინა. კარგი ხალხი ვართ. Yani biz dostuz. ცუდი განზრახვა არ გვაქვს. Adamlar bize რომ არ დაეჯერებინათ, დაგვაპატიმრებდნენ. Ay evet o çok რა საშიში ისტორიაა. Kızım neler yaşadınız? რა არ გამოიარეთ ერთად? ხო, Ya unutanları რაც გამოვიარეთ, აღარასდროს ვერ მეორდება. როგორ დავივიწყო ეს მომენტები? Nasıl unutacağım? როგორ მოვიქცე? Canım benim. საყვარელო, ვერ დაივიწყებ. Hem de hiçbirini unut. ბოლოს ყველაფერი კარგად იქნება. Onunla o kadar უკვე აღარაფერი ვიცი. Aslı. ასლი, Ben hep sana გახსოვს რას გეუბნებოდი? Burak senin ბურაკი შენი ბედია. Kesinlikle. ასლი შენი ბედია, ეს ზუსტად ვიცი. Kaderin. Doğru diyorsun. მართალი ხარ ძმაო. ასლი ჩემი მეორე ნახევარია. ბურაკი ჩემი მეორე ნახევარია. Yani ben öyle sandım. ასე ვფიქრობდი, მაგრამ შევცდი. Yanılmışım. Öyle deme Aslı. ამას ნუ ამბობ. Ama öyle ასეა განჯა. Ben ondan bir dakika. მე არასდროს შემპარვია მას შეეჭვი. მან კი ხომ დაინახე რაში დამადანაშაულა. ეს არ დამიმსახურებია. მართალი ხარ საყვარელო, მაგრამ ჯერ კიდევ არანაირი მაგრამ განჯა. Aslı bir dakika bir dakika. ასლი მოიცადე, ამის გადაგდებას აპირებ? Tamam ki. არ შემიძლია. O ne? ეს რა არის? Bu ajans kartı. სავიზიტო ბარათი. Ercan'ın vermişti. ქალბატონმა ელჩიმმა მომცა, რომელიღაც სააგენტოსთან გამიწია რეკომენდაცია. Arayıp görüştün. დაურეკე? Yo. არა, დამავიწყდა. Bu kartın bende olduğunu bile თან ქალბატონ ბაშაკთან ვაპირებდი მუშაობას და თავიდან ამომივარდა. Ara hemen o zaman. დაურეკე ასლი. Arayayım mı? დაურეკო? Ara რა თქმა უნდა. შეიძლება საინტერესო სამსახური შემოგთავაზონ, თანაც ეს ახლა ძალიან გჭირდება. Bu aşk da burada ჩემი სიყვარული დასრულდა. biter. Ha ha tabii ya. ხო, რა თქმა უნდა. ყუთს თუ დახურავ, დასრულდება. კი. İnanma sen Gonca. დამთავრდება განჯა. დამიჯერე. გონჯა. განჯა ასლი პანჯარასთან მოიყვანე. Aslı. ასლი, Sıkıldım. მოვიწყინე, გამომყევი რა. Nereye ya? სად? Ya bir çok soru sor. ზედმეტ კითხვებს ნუ მისვამ, ამ თემამ დამღალა. Kendin diyorsun. საუბარი შენ დაიწყე და თან დაიღალე? ხო, დავიღალე. ასლი, ძალიან მიყვარხარ. მაპატიე. Git buradan. წადი ბურაკ. Yemin ediyorum. წადი, თორემ პოლიციას გამოვიძახებ. ძმაო, დაინახე? გამიღიმა. ხო, დავინახე, გვერდულად ჩაეღიმა. ასლი, Çok romantik. რა რომანტიკული იყო. Kim bilir ne kadar ვინ იცის რამდენი იწვალეს. Kaç saat? რამდენი სანთელი მოიტანეს. Ya yok. არა, ბურაკზე ვერ ვბრაზობ. Burak'a yapamayacağım. Kız გაბრაზდი განჯა. Burak kız. გაბრაზდი ბურაკზე. Of iyi ya tamam. კარგი, ya, კარგი, tamam. საშინელი ბიჭია. Ben şu anda Burak'a ბურაკზე çok ძალიან გაბრაზებული ვარ. Değil, çok kızıyorum şu anda. Unuttun galiba. მგონი დაგავიწყდა რა გააკეთა. Unutmadım. არ დამავიწყდა ასლი. Aslı, haklısın. კარგი, მართალი ხარ. Ay, hemen iki ერთი რომანტიკული ჟესტისთვის არ უნდა დაიმსახუროს პატიება. Öyle benim arkadaşım რა გონია, ჩემი მეგობრის ყენინება ასე მარტივად შერჩება და რამოდენიმე სანთლით გამოისყიდის? კიდევ რა უნდა? კიდევ უნდა იწვალოს და შენი პატიება დაიმსახუროს. İşte böyle. აი ასე. Ama güzeldi. მაგრამ რომანტიკული იყო, არა? ასლი isეთი არაფერი იყო. Olabilir. İyi düşünmüş ახლა ყველანაირად ცდილობს შენი პატიება დაიმსახუროს და თავს გაცოდებს. Zaten. İlla ki bir şey olur. ამიტომ Ancak o zaman sıkışınca. უნდა იწვალოს. Haklısın. მართალი ხარ. Evet. ხო. Biz öyle ასე hemen მარტივად არ უნდა დანებდე. Ya arkadaşım. ჭამე საყვარელო, Bak ჭამე. ben eminim yarım დარწმუნებული ვარ, saat რამდენიმე წუთი შედეგს გამოიღებს. Yok aç. არ პასუხობს, გავგიჟდები. Nihat. Nerede bu çocuk? სად არის? Nereye gider? სად უნდა დარჩეს ან რა უნდა ჭამოს? Giderken kredi kartı. საკრედიტო ბარათიც კი არ წაუღია, არც მანქანა ჰყავს. კარგი საყვარელო. ცხოვრებას ისწავლის და დაჭკვიანდება. Of Nihat. ნიჰად, bahsettiğimiz ჩვენს შვილზე ვსაუბრობთ. Ya başı რამე რომ დაემართოს. ნუ ნერვიულობ, არაფერი დაემართება. უკვე დიდი ბიჭია. Açıkçası ben მშვიდად ვერ ვიქნები, სანამ ბურაკი არ დაბრუნდება. falan bulamayacağım. Senin bu არ მესმის ასე მშვიდად როგორ ხარ ნიჰად? Nihat'cığım. რატომ? რა გინდა, როგორ მოვიქცე? ასლიზე დაქორწინების უფლება მივცე? ეს გინდა? რა თქმა უნდა, არა. ამას როგორ მეუბნები? ამას არასდროს დავუშვებ. Asla izin vermem böyle bir არავითარ შემთხვევაში. თუ ასეა, დაველოდოთ როდის დაჭკვიანდება. სხვა გზა არ არის. Ben hayatımda ცხოვრებაში არ მინახავს ასეთი ქალი. Ne söyledi? რაც არ უნდა ვუთხრა, აზრს არ შეიცვლის. არ უნდა დალაპარაკებოდი. Ya olur mu Sinan? ყველაფერი უნდა გამეკეთებინა მის გადასარჩენად. Yani onunla მისი პარტნიორობა და მასთან ერთად ოფისში ჯდომა კოშმარია. olmak kabustan beter. Haklısın. მართალი ხარ. Yani დეტალები არ ვიცი, მაგრამ ama geçmişte ბაშაკზე წარსულის კვალი ჯერ კიდევ არ გამქრალა. Selda ile Nihat'tan სელდას და ნიჰატს ვერ იტანს. საშინლად სძულს. Çok net bir şey. ასეთი რა გააკეთეს? Ona bu derece რამე ისეთი ხომ არაა, რაც დაგიმალეს? Yani senin de bilmediğin bir şey olabilir mi? Sanmıyorum. არ მგონია საყვარელო. Ya ძალიან მწუხარ. bunlar ამის გადატანა რომ მოგიწია. Ama sen არ ინერვიულო, ყველაფერს მოვაგვარებ. İnşallah. იმედია საყვარელო. ძმაო, მართლა პირველად იყავი მეტროში? კი, ძმაო. ძალიან კარგი იყო. 5 წუთში მოვედით. Yani ben bundan ადრე რატომ არ დავდიოდი მიკვირს? ამიერიდან ხშირად მოგიწევს. იმიტომ კი არა რომ ფული არ გაქვს უბრალოდ მარტივი სასიარულოა. გასაგებია. ასლი გაგიჟდება, როდესაც გაიგებს, რომ კაფეში ვიწყებ მუშაობას. Merhabalar. გამარჯობა. İsmim Aslı. მე ასლი კოჩერი ვარ. თქვენი ნომერი ქალბატონმა ელჩიმმა მომცა, კოსმეტიკური კომპანია მელსის დამფუძნებელმა. შეგვიძლია დღეს შევხვდეთ. კარგი. მოვალ. სასიამოვნო დღეს გისურვებთ. გისმენ. ბურაკ შვილო, სადა ხარ? გარეთ მამა. ვიცი რომ სახლში არ ხარ. რატომ არ მოხვედი? სახლში აღარ მოვალ. უნივერსიტეტიც მივატოვე. გთხოვ გონს მოდი. საკმარისია. გონს მოვიდე მამა. ჩემი ცხოვრება ასლის გარეშე წარმოუდგენელია. არც თქვენი ნახვა მინდა მანამ სანამ გვემტერებით. კარგი, როგორც გინდა. საკმარისია. ნიჰატ, რა მოხდა? რა გითხრა? სახლში აღარ მოვა. უნივერსიტეტიც მიატოვა და სამსახურიც. ნიჰატ, როგორ მოვიქცეთ? უნდა რომ ჭკუა გვასწავლოს. გესმის? ყველაფერი იმ გოგოს გამო ხდება. ჩემს შვილს ტვინი აურია. სელდა, თუ ასეთი გზა ირჩია, ხელს არ შევუშლი, რაც უნდა ის გააკეთოს. ჯობს ცხოვრების სირთულეებს გადააწყდეს და ყველაფერს მიხვდეს. ო, მაგრამ ნიჰატ, ნიჰატ, სელდა, არანაირი მაგრამ. გეყოფა, გთხოვ. ხედავ როგორ ელაპარაკა მამამისს. მგონი სერიოზულად წამოვიდა სახლიდან. საყვარელო, რა თქმა უნდა, სერიოზულად ამბობს. ძალიან არის შეყვარებული. სახლიდან წამოვიდა მშობლებს ზურგი აქცია. ახლა რა მოხდება? ასლიმ რომ აპატიოს და შერიგდნენ. მაინც არ იქნებიან ბედნიერები. ბურაკის ოჯახი არასდროს მისცემს მშვიდი ცხოვრების საშუალებას. საყვარელო, არ დანებდებიან, არც ისინი გაებუტებიან დიდხანს. ბოლოს და ბოლოს ერთი შვილი ჰყავთ. იმედია ასეც იქნება. მაგრამ ასე არ ვფიქრობ. ერდემ, როგორ მოიყვანე ბურაკი აქ სამუშაოდ? რა უნდა მექნა საყვარელო? ქუჩაში დამეტოვებინა? სამსახურიც კი არა აქვს. გვერდით არ უნდა დავუდგე? ასლი საყვარელო. მოდი. ასე ადრე რატომ მოხვედი? გასაუბრებაზე არ მიდიოდი? წასვლამდე თქვენთან გამოვიარე. გამოგვიარა. ძალიან კარგი, გაგვახარე. მაგრამ არ მინდა დააგვიანო. რადგან ეს სამსახური შენთვის ბევრს ნიშნავს, მე კი როგორც შენი მეგობარი, ვღელავ და არ მინდა დააგვიანო. Ne oluyor ya? რა ხდება? არაფერი. არაფერი. Senin ne işin აქ რას აკეთებ? მუშაობა დავიწყე. Ya bırak artık. თავი დამანებე, რის მიღწევას ცდილობ? რა ლამაზი ხარ. სად მიდიხარ? Sana ne? რაში გაინტერესებს? Yaklaşma dedikçe ჩემგან თავი შორს დაიჭირე. Bitti artık. სულ ცხვირ წინ უმიტრიალებ. Üzgünüm. მაპატიე. Artık evden de სახლიდანაც წამოვედი და სამსახურიდანაც. მაზაროგლუების მემკვიდრე კი არა, უბრალოდ ბურაკი ვარ. Sana verdiğim sözü. მაპატიებ თუ არა, ჩემს პირობას mainც შევასრულებ. Bak მისმინე. sana yaşattık. ძალიან დიდი ბოდიში რომ გაწყენინე. უკვე დავისაჯე. Belki de benden მესმის რატომ მიმატოვე, მაგრამ მაინც მინდა ბოდიში მოგიხადო, რომ გული გატკინე. Seni kırdığım გული ძალიან მტკივა, როდესაც ჩემთან არ ხარ. benim de მაშინაც კი, როდესაც გაბრაზებული ვიყავი. ჩემი გული მხოლოდ შენთვის ფეთქავდა და ასე გაგრძელდება სულ. Ve sadece მე senin için çarpıyorum. ერდემთან ვცხოვრობ და აქ ვმუშაობ. Ben artık მან შემომთავაზა ve burada და აქ დავიწყე მუშაობა. Benim არ წახვიდე. Benim gitmem gerek. მეჩქარება. Sanki ben çok არც ჩემთვისაა მარტივი. იმიტომ რომ შენი კეთილშობილება დამიმტკიცო, ედას იყენებ. ყველას სიმშვიდეს გვირღვევ. ვინ ხარ? ასლის და ბურაკს ეს რატომ გაუკეთე? ჩემი მიზანი მათი დაშორება არ ყოფილა. პირიქით. მათი შერიგება მინდოდა. მინდა შენი ნდობა დავიმსახურო. ეს მართლა გინდა? კი. ყველაზე მეტად ეს მინდა. შენს კეთილს ზრახვებს. მხოლოდ ერთ შემთხვევაში დავიჯერებ. აქციები დააბრუნე. თუ ამას გააკეთებ, ვეცდები უკეთ გაგიცნო და ურთიერთობა აღვადგინო. თუ უარს მეტყვი, სამუდამოდ დამკარგავ. შენი გადასაწყვეტია. შვილები თუ შურისძიება. ვოლკან, რომელ შურისძიებაზე ლაპარაკობ? რა თქმა უნდა, თქვენ გირჩევთ. რა კითხვებს მისვამ? კარგი. თუ ასეა, ის გააკეთე რაც გითხარი. აქციები დააბრუნე. კარგი. ამას იმიტომ გავაკეთებ, რომ შენ მთხოვ. მინდა შანსი მომცე და უკეთ გამიცნო. ქალბატონმა ელჩინმა თქვენს ნიჭიერებაზე ბევრი ისაუბრა. Sağ olsun. მადლობა. მისი აზრი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Bunlar benim. ეს ჩემი ესკიზებია. Belki fikriniz ვიფიქრე ნახვა მოგინდებოდათ. kalabilir. ძალიან კარგი. ერთი მეორეზე ლამაზია. ძალიან მომწონს. Sağ olun. მადლობა. იმაზე ნიჭიერი ხართ, ვიდრე მეგონა. ზუსტად თქვენნაირი თანამშრომელი გვჭირდება. მართლა? დიზაინერების ჯგუფი გვყავს, რომელიც საზღვარგარეთის ფილიალებში მუშაობს. თქვენც იქ გაგგზავნით. პარიზში ერთ-ერთ კომპანიასთან ვთანამშრომლობთ. მუშაობას იქ დაიწყებთ. Yani açıkçası სიმართლე გითხრათ, ასეთ წინადადებას არ ველოდი. karşılaşacağımı hiç düşünmedim. პასუხი ახლავე არ გაგცეთ, მოიფიქრეთ. ოჯახს დაელაპარაკეთ და გაგვაგებინეთ. Tamam. კარგი. Ben size რამდენიმე დღეში დაგირეკავთ. კარგით. İyi çalışmalar. ნახვამდის. ნახვამდის. Kolay gelsin. გამარჯობა. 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 როგორ ხარ ბიძაშვილო? კარგად ბიძაშვილო შენ? საიდან იცოდი რომ აქ ვიქნებოდი? ასლის ვერ დავუკავშირდი. ვინერვიულე და მოვედი. დაილაპარაკეთ? კი. მაგრამ ახალი არაფერია. გასაგებია? სახლში არ მისულხარ. სად იყავი? შენ საიდან იცი? ვიცოლამ დამირეკა. ძალიან ნერვიულობ შენზე. როგორც ხედავ, კარგად ვარ. თუ დაგირეკა, გადაეცი. რამდენ ხანს აპირებ ასე გაგრძელებას? გადაწყვეტილება უკვე მივიღე. მათი დახმარება არ მჭირდება. უბრალოდ პატივისცემას ვითხოვ. Sadece saygı duysunlar yeter. კარგი. თუ რამე დაგჭირდება, გამაგებინე, კარგი? წავედი. დროებით. Görüşürüz. Ne istiyorsun Başak? რა გინდა ბაშაკ? აქციებს გიბრუნებ. რა? Bu bir şaka mı? მეხუმრები? არა. Açıkçası böyle bir şey. სიმართლე გითხრა, ამას არ მოველოდი. Çok şaşırdım. გამაოცე. ამას ჩემი შვილების გამო ვაკეთებ. ვოლკანმა მთხოვა. მე მხოლოდ მისი ნდობის მოპოვება მინდა. შურისძიებას მეორე პლანზე ვაყენებ. ახლა ამის დრო არ არის. სინანის ერთადერთი დანაშაული იმაშია, რომ ძმას ვერ გაუწია წინააღმდეგობა. ბურაკი კი ამას დაუფიქრებლად აკეთებს და ნიჰატს წარსულის შეცდომებისთვის სჯის. ჩემთვის ესეც საკმარისია. ასლი, როგორ ჩაიარა გასაუბრება? დედა უნდა ვილაპარაკოთ. ასლი, რა მოხდა? სიმართლე მითხარი. დედა, დამშვიდდი, არაფერი მომხდარა. გასაუბრებამ ისე ჩაიარა, როგორც ველოდი. Ay öyle desene. რა მოხდა შვილო? Vallahi ödüm koptu. მითხარი რა გითხრეს? Anlat bakalım nasıl bir görüşme? მომიყავი ყველაფერი. Selam. გამარჯობა ვალგან. Volkan. Çok teşekkür ederim. დიდი მადლობა ვალგან. Çok teşekkür ederim. ძალიან დიდი მადლობა. Ne demek? სამადლობელი არაფერია. Elçi? ელჩი, რა ხდება? Başak sonunda hisseleri ბაშაკმა აქციები დამიბრუნა. ვალგანის წყალობით. Ya çok mutluyum. ძალიან მიხარია. ვალკან, რატომ არაფერი მითხარი? Elçin მინდოდა ელჩი მისგან გაგეგო, მამა. საყვარელო, Annemle konuşmasaydın ben შენ რომ არ დალაპარაკებოდი, მე ვაპირებდი დედასთვის ამის თქმას. konuşman daha iyi olmuş. İnsafa gelmesine მიხარია რომ გამოგივიდა ვალკან. ძალიან გამიხარდა. ადამიანის დარწმუნება შემიძლია ჩემლა. Annemin bu adımına karşılık დედასთან ერთად ხომ არ ვისადილოთ? Acaba? Çok iyi fikir. კარგი იდეაა. ხვალისთვის დავგეგმო? კარგი ედა. Dedim Eda. Tamam demedim. კარგი. კარგი. Aslı, ასლი, çok iyi bir teklif. ძალიან კარგი წინადადებაა. Ya bu Bodrum'a მაგრამ ბოდრუმი ხომ არაა, პარიზია. Hem de bir თანაც მთელი წელი იქ უნდა იყო. Bir başına. უშენოდ როგორ ვიცხოვრო? Çok özlerim. ძალიან მომენატრები. Çok özlerim. მეც თან მინდა დათანხმება, Bir tarafım თან არა. diyor, bir tarafım da tam tersini söylüyor. Aslı, ასლი. Gitmenin მთავარი მიზეზი, რატომაც დარჩენა გინდა ბურაკია, ხომ ასეა? Hayır dersem კი დედა. yalan olur anne. Yaşadığımız ის რაც გამოვიარეთ ძალიან დამტაჯა. çok yordu. დავიღალე ამდენი ტკივილით. Sanki içimde შინაგანაც bir şey დანგრეული ვარ. vardı. Belki mesafe იქნებ ეს განშორება ორივეს დაგვეხმაროს. O ailesiyle ის ოჯახს შეურიგდება. Benim de მე კი მოვახერხებ ფეხზე დადგომას. ihtiyacım var. İnsanlar ხალხი სასტიკია დედა. çok acımasız. ფული მთავარი ძალაა. Para en ეს კი ჩემი შესაძლებლობაა. Bu da karşımıza მაგრამ çıkan შენი დახმარების გარეშე en iyi fırsat. არაფერს გავაკეთებ. Ama tabii ისე მოვიქცევი, როგორც მეტყვი. olmazsa ben bunu başaramam. Sen ne dersen onu yapacağım. როგორც შენ მეტყვი. Konuşmamız lazım. უნდა ვილაპარაკოთ. Tabii. რა თქმა უნდა. Ben bir iş teklifi aldım სამსახური შემომთავაზეს Paris'te. პარიზში. Ne? რა? Kabul etmedin değil mi? დათანხმდი? Ettim. კი. Yani bu yaşadığım შორს უნდა ვიყო ამ სიტუაციისგან. Ve bu iş ეს სამსახური ჩემთვის კარგი შესაძლებლობაა. ასლი, რას ბოდა? Okulun ne olacak? სწავლა? Okulu bırakacağım. სწავლაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის სამსახურია. Ve bu ეს ძალიან კარგი შანსია ჩემთვის. ასლი, ასეთი მარტივი არ არის. ასე ვერ წახვალ. Yapamazsın oralarda. Seninle bunu შენ არაფერს გითანხმებ. Ben kararımı უბრალოდ გეუბნები. Tamam Aslı. კარგი ასლი. Ben de მეც მოვდივარ. Burak söylediğime ბურაკ არ მანანებინო. Aslı. ასლი, Ya ben უშენოდ არ შემიძლია. diyorsun ya. Kimse აქ ვერავინ და ვერაფერი დამაკავებს. Burak saçmalama. ბურაკ, ნუ სულ ლელობ. ასლი, Bak eğer აქ არასდროს მოვალ და არ შეგაწუხებ. Seni hiç ოღონდ არსად წახვიდე. Yeter ki გთხოვ. Üzgünüm. წუხვარ. ასლი. მოიცადე. Kuzen. Acil ბიძაშვილო, სწრაფად უნდა შეგხვდე. Alo. ალო. Teklifinizi თანახმა ვარ თქვენს წინადადებაზე. Emel hanım. ქალბატონო ემელ, სტამბოლიდან რატომ გადადიხართ? Gitmeyeyim de ne ამ უზარმაზარ ქალაქში მარტო რა უნდა ვაკეთო? Tek başına. Tek başına მარტო არ ხართ. ჩვენ რისთვის გყავართ? Yani მე, შუკრანი. Böyle zamanlarda ასეთ მომენტებშია საჭირო გვერდით დგომა. Eksik olma. არაა საჭირო. İstanbul სტამბოლი ძალიან დიდი ქალაქია. Çok zor. Kızımla შვილთან beraber ერთადაც მიჭირდა აქ ცხოვრება. Burada tek მარტო ვერაფერს შევძლებ. Beceremem. Diyorum ki მინდა ნათესავებთან წავიდე სოფელში. akrabaların yanına gideyim. გადასახადებიც ნაკლებია და თან ამ წლებში მარტო არ ვიქნები. ასე უნდა მოვიქცე ჩემი შვილის გამო. Ne yapayım? Kızım için değer. Burada neden აქ ვიცხოვროთ ერთად, ქალბატონო ემელ. Yani yanlış არასწორად არ მიიღოთ. ამ ქალაქში ერთად ვიქნებოდით. ერთმანეთს გვერდით დავუდგებოდით. მარტო რა უნდა გააკეთოთ? ასე არ შეიძლება, ქალბატონო ემელ. Siz birlikte gidip akrabalarınızın yanında mı kalacaksınız? Olmaz ძალიან böyle ცუდად şey. იქნებით აქედან შორს. Vallahi perişan olursunuz. რა ფიქრდით? Çok doğru söylüyorsun. მართალი ხართ. Tamam. კარგი. Ben Aslı'yla ასლის დაველაპარაკები. Hani olur mu olmaz mı bilmiyorum არ ვიცი, ama გამომივა თუ არა, მაგრამ haber vereceğim. ვეცდები. Tamam. კარგი. პასპორტი და ფული. დედამ ხომ არ დაგინახა? ჩუმად ავიღე. მადლობა ბიძაშვილო, ვალს მალე დაგიბრუნებ. კარგი რა, სისულელეებს ნუ ამბობ. რა გეგმა გაქვს? ვიზა მაქვს. ბილეთს ვიყიდი და წავალ. Başka şansım yok. რომელ საათზე დაგიჯავშნო ბილეთი? Uçak biletini de ben ayarlarım. Bir bilsem. არ ვიცი. Bakacağız öyle. ვნახოთ, როგორმე გავიგებ. ვერ ვიჯერებ, რომ ასლი მიდის. Ben de. ვერც მე. Eğer istersen თუ გინდა დაველაპარაკები. O gitmeyi kabul აზრი არ აქვს. არ იცი როგორი ჯიუტია. მაინც დაველაპარაკები. იქნებ რამით დაგეხმაროთ. მადლობა ბიძაშვილო. Bence birbirinden ორივე ცუდად ხართ განშორების გამო. Dağılmışım. დაბნეული ვარ. Fark ettim. ხვდები. Aslı. ასლი, Ya ben bu არ შემიძლია რომ არ გითხრა. Tamam, ben gitmem. არ ფიქრობ, რომ აქედან წასვლა ნაჩქარევი გადაწყვეტილებაა? Yani buna emin misin? დარწმუნებული ხარ? Eminim. კი, ვალგან. Yani bu ასე ყველასთვის კარგი იქნება. ყველასთვის თუ შენთვის და ბურაკისთვის? Aslında თუნდაც benim bu yaşadığım ამ სიტუაციისგან ძალიან შორს უნდა წავიდე. ასლი, სანამ ბურაკზე ფიქრობ, სადაც არ უნდა წახვიდე, მაინც ვერ დაივიწყებ. Bu bir işe yaramaz. ქალაქს და ქვეყანას რა აზრი აქვს? Sana bir şey itiraf edeyim. გინდა რაღაც გითხრა. Ben Burak'a doğruyu söylemedim. ბურაკი მოვატყუე. Bir daha görmek ვუთხარი, რომ არ მინდა წამომყვეს. Bu aşk beni gerçekten çok ამ სიყვარულმა ძალიან დამტანჯა. Bir keresinde sen ერთხელ მკითხე, ყველაფერი კარგად არ უნდა იყოს, როდესაც ორ ადამიანს ერთმანეთი უყვარსო. მე პასუხი ვერ გაგეცი, იმიტომ რომ შეყვარებული არასდროს ვყოფილვარ. ახლა ვიცი, ამიტომ მინდა შორს წავიდე. Artık biliyorum. İşte bu yüzden gitmek istiyorum ben. Çünkü იტანჯები? Artık bu ეს ტკივილი მკლავს. yaşadığım istiyorum. Tekrar nefes მინდა ცხოვრება თავიდან დავიწყო. Tek çaresi buradan ერთადერთი გამოსავალი კი აქედან წასვლაა. Madem თუ გულწრფელად ვსაუბრობთ, benim de მეც minდა რაღაც ვაღიარო. Neymiş? რა? Her ne kadar როგორც არ უნდა დავმალო, მგონი მაინც ხვდები, რომ Aslı დიდი ხანია მიყვარხარ. çok uzun bir süredir seni gerçekten seviyorum. ის რომ თავის დროზე გაგიშვი, ძალიან მტანჯავს. Ben seni kaçırmam beni o kadar üzdü ki. შენი და განჯას საუბარი რომ მოვისმინე, Ne kadar pişman oldum biliyor musun? ძალიან მეწყინა. Volkan. ვალგან, Ben de seni çok მეც ძალიან მიყვარხარ. ოღონდ სულ სხვანაირად. Şanssızız. Hani ben sana hep herkesin bir ruh eşi olduğunu söylemiştim hatırlıyor musun? Bir ömür ცხოვრებაში ერთხელ მოდის სიყვარული, რომელიც ორ ადამიანს სიცოცხლის ბოლომდე აერთიანებს. İşte benim ruh ჩემთვის ეს სიყვარული ბურაკია. ვერ ხვდები. წეღან ამბობდი, რომ გინდა დაივიწყო. Biz söylediğimiz საკუთარ თავს ვეწინააღმდეგები. Ben bu რომც დავივიწყო და ცხოვრება ახლიდან დავიწყო. Ve çok güzel anılar. ბურაკი ვეღარასდროს რომ ვერ ვნახო, მაინც ჩემს გულში დარჩება, რადგან görmeyecek olsam ჩემი მეორე ნახევარია. o benim ruh eşim. ჩემი ნაწილია. Ben onsuz bir hayat zaten düşünemem. Çağla ჩებლა მართალი იყო. Nasıl yani? რას გულისხმობ? Sizin ilişkiniz როდესაც თქვენი ურთიერთობის შესახებ ვიეჩვეთ, მითხრა, რომ ჩემ შეყვარებულს წამართმევდა. ახლა ვხვდები, რომ თქვენ ერთმანეთის ნახევრები ხართ. წუხვა, რომ ეს ადრე ვერ გავიაზრე. შენი გრძნობები ადრეც რომ შემემჩნია, მაინც ვერ ვიქნებოდით ერთად. რადგან ბედის წერა არ იყო. O ruh eşine hiçbir zaman ulaşamayacaktın. Ama sana გპირდები, ჩემს გრძნობებზე აღარასდროს დაგელაპარაკები, რადგან შენი დაკარგვა არ მინდა. Senin კარგი მეგობრები მინდა ვიყოთ. iyi bir arkadaş olacağımızı düşünüyorum. Yani biz და მეგობრობაც გავაგრძელოთ. ვოლკან, İnan ben de და ამიჯერი არც მე მინდა შენი დაკარგვა. სად ხარ? 2 საათია გელოდები. რა მოხდა? მოგენატრე? ძალიან. Sen benim bir შენ ჩემი ერთადერთი ხარ. Ve zaferimizi მინდა ჩვენი გამარჯვება აღვნიშნოთ. Nasıl yani? ეს რას ნიშნავს? საქმე დავამთავრეთ? რა თქმა უნდა. Nihayet. როგორც ჩანს, ბურაკის და ასლის ისტორია სამუდამოდ დასრულდა. Hem de açılmamak. სამუდამოდ. Onlar ayrı. შეიძლება დაშორდნენ, მაგრამ შურისძიება ჯერ არ დასრულებულა. კარგი რა განი, რომელ შურისძიებაზე ლაპარაკობ? მთავარია დაშორდნენ. სხვა არაფერი მინდა. Benim ჩემთვის ეს საკმარისი არაა, ჩემლა. Benim o Burak ბურაკთან დაუმთავრებელი საქმე მაქვს. O zaman ახლა კარგად მომისმინე. ბურაკს არასდროს და არაფერს ავნებ, გასაგებია? ამის უფლებას არ მოგცემ. Ona dokunmana izin vermem. Senden izin შენგან ნებართვა არ მჭირდება, ჩემლა. İzin ეს არც მე მithქვამს. istemedim zaten. Gani. უბრალოდ სხვა საქმე აღარ გვაქვს. Bir şey yapmamıza gerek yok. ხომ ასეა? Tam tahmin ასეც ვიფიქრე. Ne? რა იფიქრე? Tahmin ettiğin gibi. Başından ეს იყო შენი მიზანი. O çok kıymetli. გინდოდა შენი ბურაკი დაგებრუნებინა. ზუსტად იმიტომ გინდოდა ეს თამაშები და ინტრიგები ამისთვის იყო, არა ჩემლა? Kolumu კი ვა, ხელი გამიშვი. ასეთი ბრმა როგორ ხარ? ვერ ამჩნევ, რომ ადამიანს ამდენი წელია უყვარხარ. სხვა იდიოტს დასდევ, რომელიც არასდროს დაგაფასებს და ვერც ვერასდროს გაფასებდა. რატომ არ გინდა სიმართლეს თვალი გაუსწორო? მითხარი, რატომ არ გინდა? ანუ შენ მე მიყვარხარ. ძალიან მიყვარხარ. ახლა გაიგე? ორი კვირის შემდეგ. ასლი, ჯემპრი დაგავიწყდა. Anne. დედა, Ya bak. რამდენი ხანია ტირი და თავს იტანჯა. Kendini yapma. გეყოფა გთხოვ. შვილო, დედა ვარ და თავს ვერ ვიკავებ. Anne ne olur yapma böyle. დედა გთხოვ არ გინდა. დავრჩები ახლა. ძლიერი და ბედნიერი იყავ. სხვა არაფერი მინდა. Bak göreceksin. აი ნახავ. Açıp kapayıncaya kadar ძალიან მალე ჩამოვალ შენთან. Ben bir yerleşeyim. დედიკო, Ziyarete gelmem. როგორც კი კარგად მოვეწყობი, ყველაფერს გავაკეთებ, რომ ხშირად გნახო. არ ინერვიულო. ჩემო საყვარელო. შვილო. Nihat. ნიჰატ, İki hafta ორი კვირა გავიდა და არ დაბრუნებულა. Ömrümden მგონია, რომ საუკუნე გავიდა. Ne olur bir şey. გთხოვ რამე გააკეთე. Volkan. ვოლკან, Volkan. ვოლკან. Burak'la konuşabilir miyim? ბურაკს დაელაპარაკე. Ee, რამე სიახლე ხომ არაა? Gelmeyecek. არ დაბრუნდება? Yenge, ბიცოლა, ben bunu size söylemeyeceğim. დავპირდი რომ არ გეტყოდი, მაგრამ ვეღარ დაგიმალავ. Saklayamayacağım. ბურაკი მიემგზავრება. სად, ვოლკან? ასლის სამსახური შესთავაზეს პარიზში და ბურაკს უნდა გაჰყვეს. შეუძლებელია. ნიჰატ, რამე იღონე. ბურაკი არ დაბრუნდება. ყველაფერს უკან დატოვებს ასლის დასაბრუნებლად. ბიძია. ბურაკს მართლა უყვარს ასლი. გთხოვთ, ნუ ჯიუტობთ. ვიცი რომ მათი ურთიერთობა არ მოგწონთ, მაგრამ თავი დაანებეთ. ამდენი წინააღმდეგობისგან ყოველ დღე გშორდებათ. მისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ასლია. ისე არ მოექცეთ, როგორც ოდესღაც მამაჩემს მოექეცით. ნიჰატ, წადი და ჩვენი შვილი დააბრუნე. არ შემიძლია მისი დაკარგვა. ჩემს შვილზე უარს ვერ ვიტყვი. არ შემიძლია. Amca onlara bir şans. შანსი მიეცით. ბიძაშვილო, შენთვის კარგი ამბავი მაქვს. ასლი? ეს რა ჩემოდანია? ხვალ არ მიდიხარ? არა. Benim uçağım bugün. დღეს მივფრინავ. Burak duymasın diye. მოვიტყუე თარიღი, არ მინდოდა ბურაკს გაეგო. არც მე მითხარი, ასლი. Ya ne bileyim az მეგონა წამოგცდებოდა. işte. Aslı ama ben kendimi ასლი, yarına ჩემი თავი ხვალისთვის შევამზადე. Ya şimdi ben sana უშენოდ როგორ უნდა ვიყო? söyler misin? Bak yapma böyle. მამას ნუ მეუბნები განჯა. Hem düğününüze თქვენს ქორწილში ჩამოვალ, გპირდებით. Sen benim düğünüme თუ არ ჩამოხვალ და არ გათხოვდები. evlenmem. მართლა? Aslı. ასლი, Bak arkadaşım. დარწმუნებული ხარ? Evet eminim. კი, განჯა. ასლი, არ წახვიდე. უშენოდ არაფერი გამოგვივა. Gonca'ya iyi bak tamam mı? განჯას გავუფრთხილდი. კარგი. არ ინერვიულო. ოთახის ყვავილივით გავუფრთხილდები. თავს მიხედე და შენი ამბები გაგვაგებინე. Hadi benim artık gitmem კარგი, ახლა უნდა წავიდე. Bir taksi çağırır mısın? ტაქსის გამოიძახებ? ახლავე. İnşallah gelmez. ნეტა ტაქსი არ მოვიდეს. Aslı. ასლი, Bak şimdi çok üzülecek. ბურაკს ძალიან ეწყინება. Seninle gelmeyi kafasına ალბათ უკვე იყიდა ბილეთი. En doğrusu bu Gonca. ასეა საჭირო განჯა. Ailesiyle arasında. ოჯახს უნდა შეურიგდეს. Eğer benim peşimden ჩემს გამო რომ ყველას ზურგი აქციოს ბედნიერი ვერ ვიქნები. Ben çok mutsuz olacağım. Haklısın canım. მართალი ხარ საყვარელო. Ama sen gidince haber და ver, მირეკე tamam რომ mı? ჩახვალ, კარგი? Yani ne bileyim, და მირეკე mesaj at, მომწერე, გთხოვ არ დამევიწყო, კარგი? Sakın irtibatı kesme tamam mı? კარგი? Tamam merak etme. არ ინერვიულო. Aslı seni ასლი seviyorum ძალიან ben. მიყვარხარ. Ben de seni çok მეც ძალიან მიყვარხარ განჯა. ვერ ვიჯერებ რომ წავიდა. მის გარეშე როგორ ვიცხოვრო? საყვარელო, გპირდები რომ თაფლობის თვეზე პარიზში წავალთ. მართლა? კი. არ ინერვიულო. ასლი აქ არის? ვერ ვუკავშირდები. სასწრაფოდ უნდა ველაპარაკო. ასლი გაფრინდა ბურაკ. დღეს მიემგზავრება. რა? დღეს? ხვალ არ მიფრინავდა? არ უნდა მეთქვა რომ გავყვებოდი. ძმაო, ახლახანს წავიდა. მიუსწრებ. ტაქსის ნომერს გავიგებ. Taksinin plakasını alayım. ალო, გამარჯობა, საკონდიტრო განჯადან გირეკავთ. შეიძლება ახლახანს გამოძახებული ტაქსის ნომერი გავიგო? Evet. Heh. დიახ. Hı hı. Tamam. კარგი, მადლობა. გამომართვი ძმაო. აიღე. ერდემ, რას აკეთებ? ძვირფასო, რაც გინდა ის მითხარი, ერთმანეთის გარეშე მაინც ვერ იცხოვრებდნენ. Kankamsız. ბურაკი არ გაუშვებს. Hiç değilse boşuna ხომ ხედავ? gitmemiş olur. Dönerdi değil mi? ანუ დარჩება? ჩემი საყვარელი მეგობარი ცუდ ხასიათზე იყო. რომ წასულიყო პარიზს მაინც ნახავდა. Paris'i filan görseydi değil mi? Ne olacak? ყველა ერთად წავალთ. ოთხივე. Süper olur. რა კარგი იდეაა, ჩემო საყვარელო. მოდი ჩემთან. O kadar da fazla. მგონი ვერ შევძლებ. Yapamayacağım ben. არ შემიძლია. მიდი ძმაო, მიდი. დაო, იცნობთ, გავაჩერო? არა, არა, გზა გააგრძელეთ. მიყვარხარ. რას აკეთებ, გაგიჟდი? ასლი, მიყვარხარ. თავი დამანებე ბურაკ, წადი. ასლი, შენს გარეშე ვერ ვიცხოვრებ. ყველაფერი დამთავრდა მეთქი, შემეშვი. ასლი. გზა გადაუჭერი ძმაო. რა გინდა? რატომ ახვედი? იცი რაც მინდა. შენთან ყოფნა. ბურაკ, რეისზე მაგვიანდება. ასლი, მოვკვდები, მაგრამ მაინც არ გაგიშვებ. გთხოვ, შეიგნე რომ მიყვარხარ. ჩემმა მშობლებმაც კი გაიგეს ჩემი გრძნობები ამიერიდან აღარ გაგვიწევენ წინააღმდეგობას. ისევ ხომ არ მატყუებ? არა, აღარასდროს მოგატყუებ. შენ ყველაზე ლამაზი, ტკბილი და ჯიუტი რამ ხარ, რაც კი ოდესმე დამმართნია. შენ ხარ ჩემი ნახევარი, ჩემი ცხოვრების აზრი და სიყვარული. ასლი კოჩერ. გამომყვები ცოლად. კი. კი. სამი თვის შემდეგ. ოფიციალურად უკვე დააკანონეთ თქვენი ქორწინება. ახლა კი ოჯახისა და მეგობრების თანდასწრებით გეკითხებით. ასლი კოჩერ. თანახმა ხართ ცოლად გაყვეთ ბურაკ მაზაროგლუს? Evet. დიახ. ბურაკ მაზაროგლუ. თანახმა ხართ დაქორწინდეთ ასლი კოჩერზე? დიახ. თქვენ მოწმეები ხართ? დიახ. დიახ. ცოლ ქმრად გაცხადებთ. ბედნიერებას გისურვებთ. Seni çok seviyorum. ძალიან მიყვარხარ. მეც ძალიან მიყვარხარ. ბედნიერებას გისურვებთ. მადლობა. მადლობა. დიდი მადლობა. გილოცავ, ძმისშვილო. გილოცავთ, ბედნიერებას გისურვებთ. დიდი მადლობა. მაპატიე ყველაფერი და ბედნიერი იყავი ჩემ შვილთან ერთად. დიდი მადლობა. გილოცავ შვილო. გილოცავს. გილოცავ. თქვენი აზრით, რამ შეიძლება გააერთიანოს ერთმანეთისგან აბსოლუტურად განსხვავებული ადამიანები? Sizce bir araya ne getirir? უბრალო შემთხვევა? Tesadüfler mi? რა თქმა უნდა არა. Kesinlikle hayır. დამთხვევები არ არსებობს. Çünkü tesadüf მით უმეტეს მაშინ, როდესაც საქმე hele ki konu სიყვარულთან გვაქვს..